აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროსა და ნიკო ბერძენიშვილის სახელობის ქუთაისის სახელმწიფო ისტორიულ მუზეუმს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი აფხაზეთიდან დროებით დევნილ ახალგაზრდებზე სპეციალურად მორგებული საგანმანათლებლო პროექტების განხორციელებას ითვალისწინებს. ღონისძიების ფარგლებში აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ორგანიზებით დევნილი მოზარდებისთვის საგანმანათლებლო შემეცნებითი სემინარიც გაიმართა. ჩვენ გავაფორმეთ მემორანდუმი ქუთაისის სახელმწიფო ეროვნულ მუზეუმთან. დღევანდელი დღე ასევე მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე, რომ საჯარო მეხუთე და მეექვსე სკოლებს მოსწავლეებს აქვთ შესაძლებლობა დაესწრონ საგანმანათლებლო შემეცნებით სემინარებს. ჩვენი სამინისტრო ყოველთვის მზად არის მსგავს პროგრამებსა და კულტურულ ღონისძიებებს ხელი შეუწყოს. ქუთაისის სახელმწიფო ისტორიულ მუზეუმში არაერთი საგანმანათლებლო პროგრამაა და აი ამ მემორანდუმის ფარგლებში თითოეულ მოსწავლეს, პედაგოგს საშუალება ექნება ყველა პროექტში და პროგრამაში ჩაერთონ. იქნება ეს პატარა გიდი არქეოლოგიის მიმართულებით, ხელნაწერთა მიმართულებით. ჩვენი სკოლა აქტიურად თანამშრომლობს მუზეუმთან, ის არაერთხელ დაგვხმარებია სხვადასხვა ღონისძიების ჩატარებაში. ერთ-ერთი ღონისძიება იყო დედაენის დღისადმი მიძღვნილი, რომელშიც მეც ვიღებდი მონაწილეობას და ის ყოველთვის მზად არის, რომ კულტურული თუ საგანმანათლებლო გზით დაგვეხმაროს ახალგაზრდებს.